ნაჩვევი ფიქრი უხვევს რელსიდან და ფიქრი იწყებს სიცოცხლეს ახალს. ვინი ფიქრებდა ასე შემცული და ძეხორციელი ოცნების ნახვა? ჩვენ არ გვსურს რამე უფრო დიადი, ვიდრე წამების მითებად ქცევა და თუმცა გავარ სულელ მიამიტს, მე შემიძლია ამ ჯვარის წევა, რომ გამხმარ ყვავილს ვაბარალებ გვალვას და ქრისტეს გვერდით დამსხურეულ წვივებს. დღეს ისე ძლიერ ჩვენ ორნი ვგავართ, ყვავილს კი ვუსხამ ჩემებურ წვიმებს. ეს მიწა ჩემი გულის კვარცხლბეკი თითქოს დღეს იწყებს თავიდან ფეთქვას, შენ ნაზამთრალი მზერით რომ მეტრფი. ამას პირველი ჩასუნთქვა ერქვას, სად აზიდული კერპი იმსხვრევა, რაც კი შეეძლო უკვე მიამბო, მან რაც მიწაზე ჩემში იმსხვერპლა, ახლა ტალღებად ღრუბლებს მიაპობს, რომ ნაჩვევ ფიქრებს უცვალოს ფორმა, თლად გადაევლოს სივრცეს ირაოდ, რომ უსასრულო მანძილის ტოლმა ჩემი ოცნება მივაქირაო. შენი თვალების უცნაულ ტოლვას და მათ სიღრმეში დამალულ ნისლებს მე ახლა ღმერთებს მივიჩნევ ტოლად, ჩემს გულის ფეთქვას.